პირველი გაჩერება გამარჯობათ ხალხნებო, გვირილები, ჩემი გვირილები, როგორ მიყვარს. აშება, მოდი. სურათის სურათის გადასაღებად მიდიან. გვირილები. წავიდეთ სურათის გადასაღებად, გამოგვადგება ერთი გვირილა. ოპა. წავიდეთ. მან ხრამიდან რო გამოხვალ სურათის მერე დაითვალეთ რამდენი გვაკლია. ხრამიდან რო გამოვალთ გადათვალეთ რამდენი გვაკლია. მე არ მეშლება ფოტოგრაფია. ყველანი ჩამოვიდნენ? გადაიღე და ჩაყარე მერე. გოგო, სულ ესენი მომყვავი ერთი მარშრუტკით. ბავშვებო მიდით. გადავიღოთ სურათები. არა და? აბა. ბიჭები რო წინ დადგეთ, უფრო მაგარი იქნება. აბა, მზად ახართ? უი, მე. ფოტოს ვიღებ თუ ვიდეოს. ვიდეოები გამოგიჩინეთ, არ ის არის. მოვიტანე. აუ არა, კაი, წესი ერთი. მოვიდნენ მან ჩო დაიცადე. უი, აი რა ვამბობდი, ცოტანი არიან მეთქი. ვეტევით ყველა კაცი? კი. ადგილს უბრალოდ ცუდ ადგილას დადექით ძალიან. ბუჩქებია. აბა? სად ახართ? ძალიან თანა. ერთს ესე გადავიღეთ და ერთს მერე ბიჭები ჩასხედით წინ სულ, ძალიან ლამაზი იქნება. მოდი ადგილად აქ ჩას. 1 2 2.5. აბა სადღა? 3. არ დაიშალოთ ოღონდ. ბევრი იყო, დამავიწყდა მეთქო. აი ეს. მე გეუბნებით რომ არ ადგიხართ კარგად და არ არის კაი ფოტო. არა, მეც მაგას ვამბობ. ბიჭები წინ, ბიჭები. აი მე უკაცრებთ არა ჩანდნენ. დროზე თორე ჩამოვიდა დალი. საბა, მოდი შენ გიო, შენ არ ჩაიკუზ. ჩაიკუზ. იყოს მანდა. დათო მიდი. დავით მიდი. დავით. ცოტა მიიწიეთ ზურა, ცოტა. ეს ერთი. მოდი, დათო. მოდი. აი ეს ადგილი. ეხა უყურე ის. მოდი, აი შენ ჩაიკუზე მიდი. დათო. ესე გეხვეწ. მიდი. წინ მას ვერ მაშინ უკან დავიდე. უკან იქან დადექი. წამოწექი დათო. აბა? 1 2 და 3. დაიშალეთ. არა, ორჯერ არა, ორჯერ არაო, ჩემი ბიჭი. ხო გადაიღეთ ჩვენ სალსა. ჩვენ რა შტაში. ლამაზია. ეხა ის გვინდა ჩვენ იმისთვის, რა ქვია მას გვირგვინისთვის. მე არ მინდა, მაგრამ დაუწნავ ვინმეს. ძალიან მიყვარს გვირილები. ძალიან მიყვარს გვირილები. აგე იქ არის დრონი. იღებენ ბავშვები სურათებს, მე ვერ გავეკიდები, არა მცალია, მე გვირილებს წყვეტავ. ყველანი არიან თამო თუ არა? ესენი გამოგექცნენ. თმები კი შევიკარი, მაგრამ მაინც გაჩვენდა. მე დავი. მაგრამ ისე და თავისუფლები. ყიდი. 5 ლარად, 5 ლარი ერთი. როგორ ჩუმად არიან აბა დაი. გვი. მოიცა? ასიდან რა ზამელი ჩემოხვედი და უნდა ავიდე ხა ისევ არა ვყიკი, არა ვყიკი. ნამდვილად კი არა ვყიდი 5 ლარად. ბისაც კიდე მეორე პირობა. ეს ოღონდ ფეჩინე თავია. აუ დანგემრიელი. მაია მაგარი. მაია შენია? მაია მაგარი. აბა მომხედეთ აბო. თამამ გაიცათ? ჩანხარ. ისე იამკაში რო კინაღა თქვენ დაგაგაგ. მეც არ მანან მეც არ ჩან ვარ. არა ჩანდე? რა ვიცი. რატო არ უნდა ჩანდე გოგო? აი დაიცა, აბა ხელი დამიქნიე, ლალი ხელი დამიქნიე ლალი. აჰა, შენი რა თაკა. ნონასაც მიეცი თორე ბრმა გაუჩნდება მერე. 50 ლარში გადავიხადე. გადაიხადე გოგო უკვე. 25-ს მოგცე. ჩაგირიცე აბა ნახე. ერთი ეს მაგიდა და ერთი ეს მაგიდა დავჯავშნეთ. ბომბურა. ბომბურა თოყო. ო, ჩვენ ფული არა და პრობლემაა, ჩვენ ჩავას. ჩვენი ფული განავიღოთ. ბატონო, აქციას განაც არ არის პრობლემა იგი. არა, ფულ პრობლემა როგორ შევაქნევიდეთ კახეთში. აუ, ტელეფონში მე მგონი ამ ხელებია. აგ დროზე ეხლა მოვიდა ავტობუსი და ჩადგებიან ჩვენზე წინ. როგორ საჭმელი არ მაჭამის ხმაში? ყავარ და მალე ეს ხარ საჭმელს ეს. თერმოსი ნახლა ჯანდაბა დამაგიწყდა. გაგანით მომდე. თერმოსი მაგიცი როდინდელი ბანა. რომ მოვედი. ზეთვისა? მარინემ და მერაბიმ ბაჩვინეს. აუ ეკას მქონდა თურქეთში და როგორ იყო თვალი. ვაიმე, კაი იყო კარგი. ეს იცი რა კაი თერმოსიაო და მიაწოდა ბავშვი რომ მან დადეო და იმან გაუშვა რა. ეგეთი გაძვრა. აი მე მაქვს მარინეს და მერაბას ნაჩხერი. აჰა, ეგ იცი რომელი თერმოსია დალი, ჩემთვის რომ უნდა მოეცათ მზითებში და შენ რომ მოგცეს. აიგე, აი. აი ეგ არის, ეხლა გამახსენდა. რამ ხელს ამ ხელა გზა არ მახსოვდა აქ. არა, კაი დიდი. აქ შემოუშვეს. მარშრუტკები. აი აქ გავილექებოთ. რა ძალიან გაფანტულად მოდიან ბავშვები. მოედით, მოვახციეთ. რა ღირს 15? მგონი 15. 50-იანი მაქვს წამოღებული. აი მე რა პატარა ბავშვი უჭირავ და კიდევ ფეხზე მეტარი. მალადეც. გარკვიონ იმათ რა ხდება. კვიცხალი მოდის. ხო. ქოჩორი რა. სად გავიარე ქალო ბალახებში? ბალახებში, ტოტებში. ყველგან ხო შენ უნდა მოეგო. გადავიხადე უკვე და. თამო გინა ყვირილი დავიწყო. მაგნოლიის ხე. სიო რა გადავწყვიტე სახლში სულ ყველანი უნდა გავყიდო და ესეთი ადგილმამული ვიყიდო მარტო კამ. ხალხი უნდა გაყიდო? სახლში ხო, სახლში. არ მომყიდი თუ? არ მომივა, რა ვიცი. ხალხი მოგა. სულ ყველას გავყიდი შორე. გააფრთხილე მაინც. მერე ესეთი ადგილმამულები ცხენები რაშებით უნდა ვიარო? ჯერ გააფრთხილე. მერე გამიძალიანდებიან. ჯერ ცალი თირკმელები ამარცალე ჯერ. აღარა აქვთ, ამოცნილი აქვთ თამო. უკვე გამოიყენე? კი, ლამაზი. აიმე. ჩავტარდები. იქ შედიხართ? შეგნით შედიხართ? შეგნით შედიხართ? შევიდეთ რა. არ გვინდა რა. ხო ვიყავით. ხალხი პიჟამოთია მოსული თუ მე მიჩვენებ. აი მე როგორ აცხელა წაველი მე ჩრდილში ხალხი. წაველი იქიდან გამოვოლებ თვალყურს. ნეტა ბარბარი სად არის? ზოლიანი. აი ზოლიანი მაიკაცი. ბარბარი შეიძლება მე არ შემოვიდე და იმდენჯერა მაქვს მარიამ ნანახი იყოს ახლა. წავლაგე იქ ჩრდილში წამოგორდებით. წამოვლოგი ჩავწერო. როგორ ჩაბაში შეწამოსახო წამოშიც. ყველა ნაბიჯზე. მაგაც უნდა გადავიხადოთ ხალხ შეშინებული. აი მე დედა წავედით. ჩვენ სად მივდივართ? იქ შევიდეთ. და დამო. აუ რა მაგარია რა. აბა გოგო, ვაიმე. ეხა ჩვენ აქ უნდა მე ესე შევიდე. აი ლაბირინთი. კაი. აი ეს შორს გაწეული უფრო კარგია. სოფო გააქვს რამე ბანტი? არა, მე მგონი იქიდან გამოვყავთ და მოვაბათ. იცი რა ვქნა, სხვისას მოხსნათ. სხვის მოხსნათ. აბა შევიდეთ. მეგობრებო, ჩუტკარაშვილთან და ალავიძესთან ერთად ჩვენ ვართ. პირზე უფრო ბევრი იყო. კახეთში, ხეთში. კახეთში. აი სოფო ნახე. ერთი ოცნებისა გიპოვე. ეხა არც სხვისას მოხსენი არ მაინტერესებს. კი. ესე უფრო კარგი. მიდი წააბი და ისაქენი. შიაბი. სურული ხმა მაღლა უნდა თქვა, ხო იცი რომ გავიგო. აბა, ჩამოვაბათ. აი შენ აბა, ოპას. ეგრე. ეს არის ჩემი. ყოლე როგორ შეაბა ეს ერთ გაყვაძა ჩაიწერე და სამი შეგიძლია ჩაიწერე. გოგო გაიგე? სამი კვანძი შეგიძლია გაგეკეთებინა, ჩვენ თვითონაც გავუკეთეთ. მეორე გავუკეთე. სამი, ეგე შორენა იქ დაბორიალობს. ცოტა მეტი სიგრილე რო ყოფილიყო, კაი იქნებოდა. შენ წამოდი ჯერდილა. ჯერდილა და რა მოხდება მე რომელია 11? არა, რა ვიცი, ვეძებ. გამოსასვლელს. ისა. დალი. იქ 5 ლარი დაუწესებიათ. შესვლა რო ბანტი გაუკეთო. იტყუები. გაჩერდით თქვენ კიდე ფულის გაკეთება. ვინ ადგა რო გარედან რომ მივიდე და გავუკეთე. დღევანდელი ფული რო ამოქაჩუა ემ მაიმუნობები. ჰა? დღევანდელი არა, კაცო, სულ ყავდა და უნდა ამოქაჩო. ხო? ერთი კიდე დამჩა. აქედადაც მივდი. სად მივდივარ? შენ იქ უნდა შევხვდე. ხახვის თესლი არ გინდა? წამო აი კაი ის არის. წამო მანჩო ფოტო გადამიღე. წამო. ჰა, თამო, მაშ არ გაყიდი ოჯახის წევრებს აი ესეთ ადგილმა მულისთვის. დაო? იმას დაქირავე, მანა! ერთი სურათი გადავიღე. 5 ლარი, 5. 5 არა 10 მიდი კაცო. მე მინდა 50 ლარი მისცა. ამის პირადია. 1 2 3. მოიცა, ისა კამერა გასაწმენდი და როგორებია ფოტოსესია. რა უნდა ქალო ჩემგან, ჰა? ვიღაცა გირეკავს. ავიებ ჩასაქვავებლებს გადავუღოთ. ბავშვები ხართ? 12 საათს უნდა დავარდოთ. აუცილებელია ფული გადაგიხადო. გადმომიგდე. ჯანდამწვარო. რა გადმოგიგდო, ქალო, გიჟია. აბა რომ ეძახს როგორ გამოგართვა? აი, იქიდან მოდი გამოდი. მოდი. სურათი არის გამოგიგდე. და რა გადაგიღო და ჩაგიგდო არა? აბა დადექით. 1 2 ლალი აისუნთქე. 1 2 და 3. ეყოფათ კარგი ხო? უფ. რა უბედურვას ამათ უხებ მე დავდივარ. ბლოგერი რისთვის ახლა? აი ეგ გოგო რა ვიცი. ნახე შენ აუ ამიხადაც არიან. წადი აი მე სურათებიც გადაიღე. კლასელები რა ჩრდილი მინდა. მოდი აქედან. მოდი. ამეხლართა. ძალიან მირვიდე და გადაიღე სურათები იმათან. აი იქ ჩრდილში გავიდეთ აგე იქ. რა ქვია იმას ხეივანში. ხოლმე მეც გამიყვიდა ესე მალე შევლენ. რა ხო დედამისი მაინც იყოს კაცო ვარ. ჩვენ რო ვიღებ და მეც გამიყვია. აი ეგ დავდგეთ, მოდი. მანანა ეგ დავდგები. მანანა. ვაიმე რა კარგი ჩრდილია ღმერთო ჩემო. თვითონ ხეც რა კარგია. კუნძი მაინც იყოს რო ჩამოვჯდებოდი. არა კედელი. კუნძი. აბა დადექით გადავიღო. და იქ ეს მრავალფეროვანი დისბილებში გათვალიერება შეგიძლია დაათვალიეროთ. არ გვაგემეომო როგორ არის ეგა? არაო. დეგუსტაცია არა, ასე არა. დეგუსტაცია. 2 ლარი უნდა და დეგუსტაცია. ორი ღვინო. არის გოგო. რა ღირს? უნდა გადაგეხადა. აი აქ არ ვიცი, მაგრამ საიძე ვნახე 2 ლარი უნდა და მგონია ეს სახეობა და ნაძვის წიფლი. რაღაცა ის არის. მასალა? ხო, აი ნახე როგორ აქვს ხელი. პასხია კიდეც გოგო. თამო გამოდი, თამო. გამოდი გადაუღო ერთი. აი სუნთქე ეკა. გვერდულად დადექი. აი სუნთქანი? არა, ზოლები აქ ინდა გვარად. აი ვარივით ხო არა. ზუსტად ეგ. აბა? მე როგორ დავდგე? 1 2 დალი ბოდიში, მიდი. 3 20 ლარი. 5-5 რა. აი მაგითი ვიდეოს იღებ თუ იმას რა ქვია. ამით მე მივხედავ ჩემ თავს კაცს. საათს მიცელში აქ რაღაცა დროს კიდე. იგი წავიდე. სალტაში. ანუ ამას დავაცე. როგორ მოვნახე? ვეტერინარები. ვეტერინარები. და ჩვენ რატო არ გადავიღეთ? მე რა ჩვენ ზანგები ვართ, მიდი. მიდი, მოდი მან. მიდი და ამას დავაყენებ და გადავიღოთ ყველა, მიდი. ჩვენ ხო მინდა ეხლა თუ შენ მოიხსენე. ხო, სათვალე უფრო ისეც იქნება და გინავია. ხო ვეღარ გაჩერდა ღმერთო ჩემ. არა, ბევრი უნდა გადავუღო და უნდა ეგ. ბევრია ძალიან. ვაცგული გავაკეთე წესები. ბარ მიბრუნდა რომ სიმალე. მოდით, ერთ-ერთი მოდით. თიკო მოდის ფოტო გადაიღეთ თიკოსთან. აი კომედის შოუში რო არის თიკა, თიკო კი არა თიკო. მოდი. არის პატარა? ხო, აი. აა. წითელი თმები აქვს, აი დაინახა. რაღაც. წითელი თმი დავინახავ? არის რა უყურე რა შეეთო და მაღლა აი. ფეხებს ხომ მოვაჭირებ, აი კოჭები და რა არის, რა ხდება? აბა რათა ჩხუბო? რის მაღლა? ა ვიდეოა? ეგე მე რა უბედ ცოტა. მეც გამომაჩინეთ ვიდეო. აწინდო გე? მიდი ყველა და გადაიღეთ ერთად, მიდი. მიდით გოგოებო. და დააგდო. რითი დადიან უყურე ექსკურსიას. მე ახლა გამოვაწერი. მეც ახლა ჩანთაში 2-5 ცალი. წადი დადექ სურათი გადაგიყო ბიდი. რატო? აქ. როგორ დგები? შენ იღებ? შენ როგორ დგები? არ ვიცი. პოზა შეიცვალეთ, იმიტომ რომ ჩვენ ისა ვართ პროფესიონალები. კაპ. სხვათა შორის ერთი სურათი 5 ლარი ღირს მერე. აღარ მინდა გადაარი პრობლემა. 5 დაამატე გვირგვინი აქვს ჩემი. ხო. ეხა გავიაროთ. წავედი მე უნდა. აუ დაიცა მეც მინდა. დავახევარი. მე ხო არ დავდგე და იქიდან გადაგიღოთ. მოდი. მოიცა ეხა მე დადაში გადავიღე. მე წავედი. ეს ჩემია? მე მერგო წირა ჩვენი კოსტუმი? დაიცა აი გადავიღე. რა ჩემი? ტუჩები რა ახლობა იცუყეთ გაგიძეწყო რა. აბა თქვენი ისინი მანახე. მან ამამ ესეთი მიდაწვა მინახია ესეთი. ახლო მიდი, ახლო ბარბარი აწიე და მიედი. აა ჩემი ჯობია. აწიე ესა. შენი როგორ ჯობია? ვაიმე ის. აი ჩემ ნამაშექი. დაინახა. ვაი! დანახვის ხატი. ყველანი არ გინდათ რო დადგე? ხო, წამო რა. მიდი, სულ ყველანი. მომეცით ვიცაც რამე გაქვთ დასაჭერი, შვილო ეს ხო ვერ მოვირგე. ყველანი მიდით ჩქარა. მიდი ბარბარე, მიდი გაიქი, მიდი ელენე. მათე, მიდი შენ. ზურა. დათო, მიდი ყველანი ჩქარა. უკან არ დავხარ. როგორ ლამაზად ადგანა. ხეივანი ხო არ გავადიდოთ. აი ეგრე რა. ზურა ხო ამანდა? აი ესე. აი ეგრე. სად არის არ? აი ბავშვები ხარ. აჰა. ესე გემორჩილე. ბარბარე შილაკები. ელენე მოდი. მოდი მარო შენც. მარიამი შილაკი. ბოლოს ჩემი უნდა განახოთ. ჩემი ყველაზე ლამაზი. აი მე ჩემი შილაკი დილას ყევლიანი ქვაბი გავხეხე. გადააცალოთ მები. სოფო, ხვალ წავიდეთ. კაი 2 მეტრიანი შილაკები გავიკეთოთ. გავხეთქოთ ყველანი გული. აა, გადავიღო კიდე. თვალდახუჭული მიდიხარ? გადავიღო, ვერ გავიგე. მან დედან ბარბარე. აქედან გადავიღო? რატომ აღებინებენ? წაიქცევითო ე. ხარესი. აი, რატო არ გაქრებთ? წავიდეთ. არ გადავყავთ, აი. ცოტა ხა ეგონიათ რომ ვიღებ? გაახილეთ. მოვდივარ. აი მე ღმერთო. მე ვჭამე ბევრი და გავგანიერდი თუ რა ხდება? ვეღარ ვეტევი. აი, მე გამოვეტიე და. აი ზუსტად 3-4-ზე შეგიძლიათ მოჭრათ სურათები. როგორ გადაგიღოთ? აი მე. მოიცათ? 1 2 3 მოიცა ერთიც? აჰა. აი ესე რო ჩაჭრათ 3-4-ზე სურათები ყველასა გააქვთ. არა, მე გასადიდებლად არ მეთქვია. აი, ჩაისაკრებ ყანაში მგონი ხარ ეხლა დალი რო გამოიარე მაგ შლიაპით. აუ, აგრა კარგი ჩრდილია. ამ თმეს ვერაფერი ვერ მოუხერხი. არ შესულან ესენი კიდე? უი, ჩვენი არ არის გოგო. ჩვენი მეგონა. ჩვენი ბავშვები მეგონენ ესენი. ამას აწევენ აქ ქორწილი უნდა გაიმართოს სავარაუდოდ. რო ჩამოვივლით ქორწილში ვართ დაპატიჟებულები. ერთსანი ეს გამოვიდა გვაიცარა ეს ჩემი არის გამოღებული მაგრამ თავს აი თავი კილო მაგარად. მათე მოდი საფორაი შორტიკი სად მიდი? აჰა უნდა ჩაიძო ყველა იცნებს. მიდი გამოიტანე. მიდი. აჰა, და ყველა იცნებს მათე, მართლა ოღონდ. მიდი გამოიტანე. თავისე მაგრად ტკიოდა თავი და წამალდაული სოფოს ქონდა კიდე. ფარდებში არ გადამიღო. თარ უღებდი და ფარდებში არ გადამიღო და გამახსენდა რომ უნდა გადაუღო ეხლა. აი ხო არ გადამიღო ამ ფარდაში. ისედაც რა ხედავ. ხო საით არის მე? ისე ვეღარ გავუძებინე წამოვიდა. ბარბარესაც ჩარვალია თვე მარიამსაც ხო? მაგას ძალიან ბევრი უნდა. ჩემოიხვიოს. სად არიან აბა? აი საქვს ისე თავს ჩაიჩხე. არა ჩანე. შვილო ჩემო. მარია. აი შევცდიან. მარიამ, როგორ ღვთიურად გამოიყურები. ცოტი ტრიკანები მოვიდნენ და ეხლა როგორ თბილად აცვიათ. აი ეს ქარბორბარამ რო ახადა სახურავი. აქ არის სანთლები, ხო? ბევრნი არიან აქ? სავსეა? შევაგზავნე რა. სავსეა ხარხლებო? შეგამეზარდე. გახსოვთ 2 წლის წინ თუ 1 წლის წინ. 1 წლის წინ მე მგონი. აქ ქარბორბარა რო იყო და სახურავი გუმბათზე მოხადა მთელი ფილები. ზოგადად ქარბორბარა და თან შუაგულ კახეთში არასოდეს არ ყოფილა. ალბათ საჭირო იყო. აუ რა კარგა გრილა. მიდი. კეთილები ცოდათ მაიმუნებს. ხო უნდა მიაყოლო. ჯერ არ მომღებათ არაფერს. ქარვა კაია. ავარია? ეგეც კაია. იგივე ფასია. ფასი იგივე აქვს რონა. რა? მასაც და ამასაც. ო ბავარიაც კაია, ხო? აი ეგ ბავარია. რამდენი არა ნატახტარს ბავარია ჯობს. ნატახტარი წარია. ხო. რამდენი არის მაქვს? არასოდეს არ რჩება გული. ხო, წამოიღების ცელი. არ მიეხმარო. აქეთ კიდე რა ლოგია? ეს აღარ გახსნათ. მე რატო? რომელს ვეძებთ? ბავარიას? აქ არადე. ძალიან. მეტი არა გაქვს ეს ბავარიას მე. სამი ლარი და 50. მარია შენ არ იქნები აქ. არა, ხო და კაი ესე. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარე. აბა შუამთის ვლოგი გადავიღოთ. აქ ვარ ბავშვობაში ნამყოფი. აქ აგრილა თუ უკვე აგრილდა? ბარბარე სად არის? მათე მოდის. არა და ბარბარე შემოდიოდათ. აგრიდა რა. საღამო ხანს. ნახეთ რა ლამაზი. ეგ ქვევრები. ნონა, მე მგონი ლუიზა მასწავლებელმა რო წამოგიყვანა ის მერი აქ არა ყოფილვარ. ერთი ვიცი რომ არ იყო. არა. ჩვენ ჩემი და ნონას. უი, რასა? არა, ჩემი და ნონას. ბავშვობის მერე, მან. ძალიან მიხაროდა ხოლმე. კი, ძალიან მიხაროდა ხოლმე დედას რომ სამსახურში მივყავდი ხოლმე. ძალიან ისე ხდებოდა იშვიათად, მაგრამ იქ ბუღალტერია რო იყო ხოლმე ზემოთ ხა 10-8,000, ხო და? მიხაროდა ხოლმე რომ ჩემზე ბედნიერი ის არ იყო და რომ გავიზარდე, მერე გავიგე რომ ანუ ექსკურსიაზე რომ მიდიოდნენ ხოლმე და მე ვერ მიშვებდნენ, იქ მივყავდი დედას და ის მიხაროდა. მაგამ ბავშვი იყო ხოლმე ნონაც მზიას ბაღში მიყავდა ხოლმე. ხო, არა, აქ 207 და ხო. აუ ძალიან კარგი ტაძრები ვნახეთ გოგონებო დღეს. და ძალიან სწრაფადაც ვიარეთ. და რა კარგად ვიარეთ, ხო. აი მსხოლები მაყვანენ. მოდი მე ხო, მძღოლები ცალკე თემა. ღვისაა ჩვენი მძღოლი. მე ვისაც ეგ გამოვიძახოთ. გამოვიძახოთ. კი, კონტაქტები ხო გვექნება რაღაცა კონტაქტი. თუ არა 30 ლერი 55. ო, მოდი რას გავდიჯე ეგრე თავიდან. ბაწაწინა ტაძარი. ეს არის ჯვრის მონასტრის ზუსტი ასე. ჯვარშიც ესეა, თუ ხარ ნამყოფი იქნებით. რა? ჯვარის თანადროულია და ამავე დროს არის მისი ზუსტი ასე. თვითონ. მერე სხვაგან აღარ მეორდება. ატენისიონშია ჯვარში და აქა. რა, აი გვეძებოდი. აბა. კარი რა საინტერესოდ არის იქით და აქეთ, ანუ აქეთ არის კარი. როგორ თამო? ანუ დედოფალი ეს რომ მოდიოდნენ, რომ ეს იყავდით, რომ შეწუხებულიყვნენო. ჯვარზე და ხო და რამასაც შევამჩნიეთ. იქ მესამე ტაძარი დგას, ცალკე. კი, ის მეშვიდე საუკუნეა. ეს არის მეექვსე, ის არის მეშვიდე. ეს არის სიტყვა, იმიტომ რომ მოტო ჩამდა. სიმშვიდეა. ანუ ამას კიდევ ფარის დანიშნულება ჰქონდა, ხო? ანუ დედოფალი ოთახია, რო ანუ რო არ შეწუხებულიყვნენ. ტახტი ედგებოდა რაღაცა ის პატრიარქი. დედოფალი ისრები უშვებდნენო აქ, არაფერი მოგვეხა. არაფერი ხა ამ წუთას ის არის რაღაცა ეს. აჰა, ზეთი და ისე ხო. საწეწინა ოთახია დედოფალში ანუ რო ესწრებოდა წირვას და აქ არ შეწუხებული იყო, შეყავდათ ცალკე. წყალი სად არის? საიდან შეიძლება ავოსოთ? ორი პაწაწინა ტაძარია. მე-16 და მე-17 საუკუნეების. წყალი სად არის? წყალი არის აქაო და. იქით? ჰაუ. წყალი არ არის. დაგმტილიყო და ის წყალი. არა უშუალო. ცივი ხო იქნება და. მარიამ სად არის? ვიცი როგორ გამოვიდია. ო მათე მოვდივარ. მოვდივარ. წყალზე. არ დავაწყდით ტიკტოკის კანალი. აი მეც მინდა მაგის ტიკტოკში. მიდი. პარალელურად YouTube-შიც იქნები, მარო. აშკარად მომეშალა. აუ რა მაგარი ადგილია ნახეთ. მარიამ ბარბარე საითა? სადა? აშუქეს წავიდო. რას მოდიოდა? რა კაი გოგო ხარ კროქსები რო ჩაკიცვია ისა და მქონდა ტვინჩა მეცვა მეც. ტვინირად მიდიხარ. კი. ეს არ ვთქვათ. აქ არის, აქ მოდი. კახეთი ჩემია. სად არის თქვენი დაქალი? თავი დაადე და წავიდა მარშრუტკაში, რა ვიცი. მგონი რაღაცაზეა ნაწენი. რაზო? დაურეკოთ. დაურეკოთ. დაიცა დაურეკოთ და ხარ მეთქი შემოდი. მე მთელი მარშრუტკა აღრენილები ვართ, აი რა გჭირთ? ქშია და ისიც ეგეა. ქშია, ჩვილო, ქშია, ჩვენ დავწყდით ცოტა პური ვჭამეთ. აუა, ჭის წყალია. გადაგვამინდა, ო. გამარჯობა. ვერ მოხდით ვლოგში. აი ეს ორმხრივი კამერა? აი ეგ არის პირველი მე დამალევი. აი მე რა კაია. უცებ გამოვწე. აი გაგიგოს. არ მომიერება რა. გვაი. სო, კამერაში ვარ. მინახია არავინ. რა ცოტა მოდის რა. რა. მოდი გადავიღოთ ფოტო. მოდი გადაგვირეთ. დედა მოდი ფოტო გადაგვირეთ. რო აივსება გადაგიღეთ. ხო, ნახე რა დრო დაუდგათ. ჯერ არ გადაგვიღო, არ გადაგვიღოთ. ეხლა ნახე როგორი ხვეწებია სურათებს. დედა რა შვრები არა. მანანა მასწავლა კაი შვრები. არა, არა. სახე გვეწელება ეგ. რა გეწელებათ? სახე. დააწვინე ნონა, შენ ადგილს დავაწვინე. მაინც არ მოგეწონება რა აზრია? წაშალე მარიამ ახლიდან გადაიხე. მოდია ტელეფონს არ დაალაცეთ. ეხა პურის ჭამაზე მივდივართ უკვე. ვეღარ გვეღირსა პური. აბა თუ მოვაღწიე მანდამდე გიღებ. აუ რა კაი. ხო თქვია გინახდა გასვლა მე. ჰაკვნიდან ახალ გაციებული. მოიტა მარი მიგეცი ერთი ამ ფესობზეც გადავიღო. მოდი ნანიკო, მოდი. ნახე როგორ უნდა გადავიღო, თამო ესეა, ესე უნდა წამოვიდეს. წამოვიდეს და ვაიმე. რას იღებს, როგორ მაინტერესებს? ვლოგს. ესე? ეგ რა არის? შენ არ გეცოდინება. დაჯექი მოდი. მიდი გადაგი. გამოუსვლელი. თამო დაჯექი. დაჯენ უღალაპარაკო. არ არჩევთ რამეს. ჩვენ არა ვართ პრეტენზიული. რამდენი გადაიღეს? ფოტოშოპი ჩვენ არ გვჭირდება. არც მე ვჭირდება. არანაირად არ ვიდებ. გუშინ წინ ნატო მილიონი ფოტო გადაიღოთ, არც ერთი არ შეგვიყარა. რემენით უნდა გავასწრო და არ ვიდა შენი რემენიანი ხიყრიანი ფოტოები ჩამიყარა. არ მიყვარს მეც ეგ ფოტოშოპები. ნატოს. ვინ ნატოზე? არა, არა, ეგ არა. ეგ რაღაცა ეგეც პრეტენზიულია თუ არ მოსწონს ფოტო არ გვიყენებს. წამოდი გოგო საჭმელი. არა და სულ მაგის ტელეფონით ვიღებ. როგორ არ მინდა რომ დამსგავსებოდა, მაგრამ დაემსგავსე. და ეს სამი ფოტო ჩამიდია აი ესე. გიჟი გადარეული. არა გავს, არა დეიდას. მოიცა ნატოს არ გინდა რომ დამსგავსებოდა და გიჟი ერთი ნატამალი არა აქვს მარია. იქა დავუღე? ხო. წავედით. მე მაინტერესებს ბარბარე რას აკეთებს მარშრუტკაში. აა, იქ არ გადმოვიდა. ხო, ჯუჯა თხილებია და რამდენიან სკუნეთში ვამჩნია. ასხია? ხო, აი. ეს ყოფილა მარტლები. ხები ვერ ვიხსენე. ნახე თავი ადგილს აქვს ზუსტად. მარწყვი. всё, ეხა დამთავრდა ჩვენი მოგზაურობა და მივდივართ პურის საჭმელად. მივდივართ საჭმელად. პურის საჭმელად. ახალი შუამთა დაგვრჩა. უი, კიდე დაგვრჩენია. ანუ ეს არის ახალი. ეს ძველიაო. ძველია ახალი რა. მე ახალი არ მინდა. შიმშილი რა საშვრება. მომეღუნა. რა არის თამო კატა იპოვე? სადღაც ეს. რა ლამაზია. ფისო. აი აქ აგრილა. ორი წამით ხო შეიძლება აქ დავდო, მე მგონი არაფერი არ მოუვა ტელეფონს. აბა აქ ასე. თმა კარგად შევიკრე, თორე ესე გაშლებ მდგომარეობაში, უფს. წყლიდან ამოვიდნენ და წავედით. ხა რა ადვილად ვიკეთებ ხოლმე. დაგცხა გიო. ხო. ჰა? ხო. ცოტაც გაუძელი. ჩვენები არიან? კი. მე ხო იცი ჩატანილი დასასველი როგორ მიყვარს მეთმეტეს წინა მხარეს. წავედით ახლა. გვეყო. ძღოლები არიან იდეალურები. მაგათ TikTok კვეთსაც განახებთ. კვარას ერთი წამი. ეხლა ვეგეტყვით. ეხლა ვნახე მე აქ TikTok-ში. თუ დაიჭირა გეტყვით. არა, წეღარ ვკითხე და. ვერ იჭერს კარგად აქ. კვარას ექსკურსიები ნახეთ. არ ვიცი რამდენად ჩანს, აი ესეთი ის უნდა იყოს. შედით და ყველანაირი ინფორმაცია არის მანდ. დასკრინეთ, დააპაუზეთ და ნახეთ, მართლა კარგები არიან. სავარაუდოდ მეორე წელსაც ამათით ვიმგზავრებთ ჩვენ. უსაფრთხოდ მოწესრიგებული ავტობუსი კი არა, მარშრუტკები და კომუნიკაბელური ძღოლები. მიდი, 1 2 და 3. აი ეგრე. მაგრა 1 2 და მოდი ბარბარა, ესებს ვერ ვაკეთებ. მოხარე. მოხარე და აიწე. მიდი. ძალიან მაგარი გამოვა. აი მხელა. აბა მიდი. მოდი ჩვენ დავდგეთ და გადავიღეთ. არა ჩვენია. მიდი რა გადაიღეთ ეგრე. 1 2 მარიამ. ახტით გოგო. 1 წადი შენცა გოგო. 1 2 3 აი ეგრე. მარიამ. გვახტი თორე თუ მოვედი მანდა. მიდი 1 მიდი. რა ფორმაც გინდა მიიღე, მიდი. აი ეგ მიდი ლაშა შენ. ერთიც ვერ დაგიჭირე. მიდი. აი დაიჭირე. თითის წერა ეხლა არ გამოჩნდება. აჰა. გამოჩნდება ფარას ნაწილი. რა გინდა უკან გოგო გადმოდი წინ. ხო? არ ჩანხარ, აი ხა დავაფიქსირე რომ არ ჩანხარ. რატომ მიდიხარ? ერთ სურათში გაიპარა. ზურა! დავძახი. მოდი დროზე. მელი კლასი არის და შენ რატო გამოჩნდი? მოდი ზურა, პირი დარჩება ღია. 1 ჯერ ელისაბედს ტელეფონს უყურეთ. 2 3 მი იყავით ერთი წუთი კიდე. მი 1 2 და 3 მი კარგები ხართ. კი. ეხა ახტიც უყარანი. აბა ერეთ ვაჯია. მიდით რა და ერთი კაი კადრი გადავიღოთ ეგეთი. აუ ძალიან მაგარი სურათი გამოვა. ელისო მასტაბე წადი დაჯექით შუაში. და მერე მეჩხუბება რატო არ მიიღო? შუაში რა მიდი ჰა. ცოტა აქეთ გამოიწეთ. აი ეგრე. 1 2 და 3 მი ელისო მასტაბე ხუთლარად ვიღებს სხვათა შორის. ეს რატო? ფოტო ესე რატო დედა? ბარბარის უნდა? არა ეგ. რა არის? აი გამოდის. აი ბევრია ფეხებზე რაღა იქ. მაგრამ მოჭრი. ეხლა კიდევ ერთი სურათი გადაიღე იქ ბარბარე. ეს არის ახალი შუამთა. ჯერატო იღებ. ელენე კარგა გაასწორე სასურათი ჩვილო მიდი. გეუბნევა. გოგო, ღამე გათენებულია დაანებეთ თავი რას ასწორებ. არ გატოკდე, ხა სურათს გადაგიღებ. ჩემოთ ვიდეოს სურათს იღებენ, გავამწარებ. არა და ბიცოლა ჩემი ანათებს. ესე ვარ მიჩეული და რა გავაკეთე? მაღლა მიწევ კამერას. რა შეიძლება დაესო და. შე ბატონო. ესე? კი. ჩაიყუნე და ისე გადაიღო, უფრო კაი გამოვა.